ხმაური და დაპირისპირება მოხდა სასტუმრო ბილტმორში თბილისის გენერალური გეგმის განხილვას დოკუმენტის წარდგენის შემდეგ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენელთა ნაწილმა თბილისის მერია გააკრიტიკა და აღნიშნა რომ მათ სასამართლო მოუწყეს დოკუმენტის ავტორებს თავის მხრივ თბილისის მერმა კახა კალაძემ განაცხადა რომ არ მისცემს მათ საშუალებას პოლიტიკური პოპულიზმი აწარმოონ გენგეგმის განხილვისას ვითარება რამდენჯერმე დაიძაბა სიტყვიერი კამათი კი მხარეებს შორის გაწევ-გამოწევაში გადაიზარდა რის გამოც განხილვა ჩაიშალა დაპირისპირება მოხდა თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს ვატო შაქარიშვილსა და ევროპული საქართველოს ერთ-ერთ ლიდერს ელენე ხოშტარიას შორისაც. შაქარიშვილმა ოპოზიციის წარმომადგენლებს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, რის გამოც შემდეგ მას ბოდიშის მოხდა და საკუთარ ქმედებებზე განმარტებების გაკეთება მოუხდა. ამას გარდა ერთმანეთს შაქარიშვილი და გიორგი ვაშაძეც დაუპირისპირდნენ. თითქოს ჩვენ არ მოგვიწოდებია პოლიტიკოსებისთვის რომ ისინი ჩართულიყვნენ განხილვაში და ამის დამადასტურებელი კადრებიც გაქვთ თქვენ ჩემი როდესაც მე მათ მოუწოდებთ რომ მოდი ქალაქი ყველასია ქალაქი ჩვენია და ყველამ ჩავერთოთ განვიხილოთ რადგან მიწასარგებლობის გენერალური გეგმა არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი რომელსაც უნდა დაეფუძნოს დედაქალაქის გრძელვადიანი განვითარება მიუხედავად ამისა განცხადებებისა საერთოდ არანაირი ინტერესი მე მესმის რომ მათ არ აქვთ შესაბამისი კომპეტენცია არ არიან პროფესიონალები ამ საქმეში როგორც მე შეიძლება არა ვარ მე ამ დარგის პროფესიონალი მაგრამ არანაირი ადამიანების გამოყოფა რომ ჩართულიყვნენ მაგრამ ის რაც დღეს აქ ხდება არის ნათელი მაგალითი იმისა რომ მიზანმიმართულად ხელი შეუშალონ განხილვებს რომელიც ჩვენი ინიციატივით იქნა წამოწყებული. ხვენია რომ აი ესეთი ადამიანები წარმოადგენენ ჩვენს ქალაქს. ეს არის სამარცხვინო. რა თქმა უნდა არანაირი რაციონალური არგუმენტაცია რომ ამის გაკეთება უნდა. აი თავაზობ სამითვე დავჭდეთ დღედაღამე ყველა ერთად და დავასრულოთ ის საკითხები რაც არის. განსახილველი გავაკეთოთ მართლაც თანამედროვე გამვითარებ თანამედროვე გენგეგმა დარწმუნებული ვარ სითითი ინსტიტუტი ამას დაეთანხმება და მივაწვეთ საქმეს და გავაკეთოთ მაგრამ მათ ეს არ აინტერესებს მათ აინტერესებს რაღაცა სისულელი რაც ახლა მოაწყვეს მათ ნახე რომ ეთერში ნამდვილად ისმოდა ჩემს მიერ წარმოთქმული უხამსი სიტყვა მიუხედავად იმისა რომ ეს არისო მიმართული კალბატონი ელენე ხოშტარიას მისამართით მე მას თქვენი ეთერის მეშვეობით აქვე ბოდიშს ვუხდი და განუმარტავ რომ ეს სიტყვა მას ნამდვილად არ ეკუთვნოდა რა შეეხება განხილვას ეს იყო ძალიან საქმიანი პირველი ნაწილი რა თქმა უნდა იყო ძალიან საქმიანი კონსტრუქციული განხილვა, სადაც ქალაქის მერიამ წარმოადგინა საკუთარი ხედვები და კონკრეტული შენიშვნები გენგეგმასთან მიმართებაში, რის შემდეგაც ოპოზიცია ეცადა ეს ყველაფერი გადაიყვანა პოლიტიკურ ჭრილში.